თქვენ როგორც ახსენეთ 30 წელზე მეტია საქართველოს კარიტასი ემსახურება იმ ადამიანებს, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება. სოციალური და ჯანდაცვის პროგრამები იქიდან ითვლის, მოკლედ ათვლის წერტილს და ემსახურებით იმ ადამიანებს, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდებით. უშუალოდ შინმოვლას რაც შეეხება თქვენ რაც ახსენეთ, ეს არის იმ ადამიანებისათვის, რომლებიც გარეშე დახმარებას საჭიროებენ, სამედიცინო და სოციალური მომსახურება, სამედიცინო გულისხმობს ნაწოლების, ჭრილობების მოვლას, სწავლებას ოჯახის წევრებისთვის, როგორ მოუარონ ბენეფიციარს, სტომის მოვლა, კათეტერის მოვლა, რაც შეეხება სოციალურ სერვისს, ეს არის ჰიგიენის მოწესრიგება, იმათთვის, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება და არ შეუძლიათ ყოველდღიური საჭიროების ყოველდღიურ აქტივობებს, რასაც ვერ განახორციელებენ, ჩვენ ამაში ვეხმარებით. ყავს ადამიანები, რომთანაც ჩვენ ვართ ერთადერთი სოციალური კავშირი, ანუ ჩვენ მივდივართ და მათ უკმაყოფილებთ ამ მოთხოვნილებებს, როგორც არის მაგალითად კვებაში დახმარება, გადაადგილება, ჰიგიენის მოწესრიგება და ყავს ადამიანები, რომლებიც თანაც უბრალოდ ვასწავლით ოჯახის წევრებს და ვეუბნებით, რომ აი ეს სწორად უნდა მოუაროთ და ჩვენ ვამონიტორინგებთ, რამდენად სწორად აკეთებს ამას ადამიანი. ანუ ჩვენ ყავს ყველანაირი ტიპის ბენეფიციარები, ისეთები, რომელთაც ჩვენ დავდივართ, ისეთები, რომელთაც ოჯახის წევრებსაც ვეხმარებით. ან თავად ბენეფიციარს რასაც სჭირდება დახმარება. შეიძლება ადამიანს სჭირდებოდეს დახმარება მხოლოდ სოციალური კითხვით და ჩვენ ვაწვდით სოციალურ მომსახურებას, ჰიგიენას, შეიძლება მაღაზიიდან საყიდლები გავუკეთოთ მისივე ფულით, ან რაღაცა კვებაში დავეხმაროთ, თუ მას არ სჭირდება სამედიცინო დახმარება. შეიძლება ადამიანს სჭირდებოდეს მხოლოდ ჭრილობის მოვლა და მხოლოდ ჭრილობის მოვლაში, მაგრამ შეიძლება ყველაფერი პაკეტი სჭირდებოდეს და ამაშიც ჩვენ ვეხმარებით. ყავს მულტიგუნდი, რაც გულისხმობს, რომ ყავს ექთანი, მომვლელი, საყოფაცხოვრებო ასისტენტი, ტექნიკური ასისტენტი, ყავს ექიმი, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ოჯახის ექიმის ფუნქციას ვერ ითავსებს, თუმცა რეკომენდაციების სახით მას შეუძლია, რომ შეაფასოს მდგომარეობა ბენეფიციარის და შესაბამისად გადააგზავნოს. ან ვიწრო სპეციალისტთან, ან უთხრას, რომ ოჯახის ექიმის ჩარევა გჭირდება. ასევე გუნდში შევყავს ქირურგი, იმ შემთხვევაში თუ რაღაცას ვერ უმკლავდება ექთანი სამედიცინო კუთხით, ეს ერთვება უკვე მომსახურებაში და თავად ბინაზე აკეთებს სამედიცინო პროცედურებს. ეკა კარიტასი საქველმოქმედო ორგანიზაცია, ეს იმას ნიშნავს, რომ მსგავსი ტიპის მომსახურება უფასოა ამ პირებისთვის. კი ბატონო, მსგავსი ტიპის მომსახურება უფასოა პირებისთვის და უბრალოდ აქ არის ჩვენ ამ ეტაპზე ორი ტიპის ანუ ორ პროგრამით ვემსახურებით ბენეფიციარებს. ერთი არის მუნიციპალური პროგრამა, მერიასთან ერთად ვახორციელებთ. იქ აუცილებელი პირობა არის ის, რომ სოციალური ქულა 200,000 ქვემოთ უნდა გქონდეს ადამიანს და ეს სოციალური ქულა უნდა იყოს თბილისში მიღებული და რა თქმა უნდა არსებობდეს მოვლის საჭიროება. მოვლის საჭიროება ხშირად ძალიან თვალსაჩინოა, მაგრამ იმისთვის რომ პროგრამაში ჩაერთოს, ადამიანი ფასდება ძალიან ცნობილი ბართელის ინდექსით, სადაც მოკლედ ის საჭიროებები რაც აქვს ბართელის ინდექსის მიხედვით ფასდება. ანუ ამის მიხედვით შეიძლება ადამიანი იყოს პირველი, მეორე და მესამე კატეგორია. რომ გამარტოს პირველი კატეგორია მძიმე მწოლიარე ადამიანი და მესამე შეიძლება სახლის პირობებში გადაადგილდებოდეს, მაგრამ ჩვენი რაღაცა კუთხით დახმარება მაინც სჭირდებოდეს. და მუნიციპალურ პროგრამაში არის ის, რომ ეს ამ ორ კატეგორიას უნდა აკმაყოფილებდეს. რაც შეეხება წელიწად ნახევარია მეორე პროგრამა, რომელიც დაიწყო, ისევ საპილოტო რეჟიმშია. ეს მეორე პროგრამა უკვე სოციალურ სტატუსს, ანუ ქულას აღარ გულისხმობს, მაგრამ იქ არის მთავარი, რომ ანუ ბართელით იყოს პირველი კატეგორია, ანუ იყოს მწოლიარე, ან საჭიროებდეს განსაკუთრებულ ზრუნვას ადამიანი. ყოველდღიური ვიზიტებით ექიმი უნდა იყოს ჩართული და ასე შემდეგ. უფრო ინტენსიური მოვლა არის, მაგრამ რაც მთავარი არის, ეს პროგრამა უკვე მოიხსნა ის, რომ სოციალური ქულა ადამიანს სჭირდება. ანუ ყველასთვის არის აბსოლუტურად, ვისაც ეს საჭიროება უდგას. ზოგადად უფრო ხშირად რა ტიპის დახმარებას საჭიროებენ ხოლმე, როდესაც საუბრობთ შინმოვლაზე, რა გამოწვევებია განსაკუთრებით ამ მიმართულებით, უფრო სამედიცინო თვალსაზრისით ჭირდებათ მომსახურება თუ სხვა რიგი საკითხებია უფრო აქტუალური? ყველაზე რთული არის ადამიანი, ანუ ყველაზე ხშირად მოგმართავენ ადამიანები, რომელსაც სჭირდებათ მაგალითად ყოველდღიურ მოვლაში დახმარება. ყველაზე ხშირად არის ეს კატეგორია. შემდეგ არის ჭრილობები, ქრონიკული ჭრილობები. ანუ ჩვენი გუნდი გადამზადებული არის ძალიან კარგად იცის ჭრილობების მართვა 4 წლიანი კურსი აქვს გავლილი გერმანიის კათოლიკური ფრაიბურგის კათოლიკური უნივერსიტეტის მიერ და ეს ქრონიკული ჭრილობების ბინაზე მართვა იცის ძალიან კარგად. მეორე არის ეს კატეგორია, რომელსაც აქვს ქრონიკული ჭრილობები. შეიძლება ეს ჭრილობა წლების განმავლობაში არსებობდეს და მუდმივ მოვლას საჭიროებდეს ჩვენი გუნდის მიმართ. თუმცა ყველაზე ხშირად მაინც ეს არის ის ადამიანები, რომელსაც ჰიგიენის მოწესრიგება. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, შინმოვლის მომსახურების სახელმწიფო პროგრამა არსებობს. ხო, აი ამ პროგრამით ხო, მერიაც. მრავალ
ვალდებულება აქვს ზოგადად სახელმწიფოს ამ მიმართულებით და რა კავშირშია კარიტასი ამ სახელმწიფო პროგრამასთან? სახელმწიფო არის ამ შემთხვევაში, ანუ სახელმწიფო აფასებს, ასე რომ ვთქვათ, ბენეფიციარს. თავდაპირველად საჭიროებას ადგენს სახელმწიფო მერის პროგრამაში და ჯანდაცვის პროგრამაში. ანუ ის რომ ამ ბენეფიციარს აქვს საჭიროება მოვლის, ინტენსიური მოვლის პირველი კატეგორია თუ ასე შემდეგ, ამას ადგენს სახელმწიფო და სახელმწიფო გვეუბნება ჩვენ რომ ესეთი ადამიანი არსებობს. თუმცა ამის შემდეგ კარიტასი, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ტიპის შეფასებებს აკეთებს და თავის დასკვნას დებს. შესაძლებელია ეს პირველი შეფასება არ იყოს ისეთივე და სხვა შეფასება ჩვენ დავდოთ, მაგრამ პირველი შეფასება და ბენეფიციარის ჩვენამდე მოსვლაში დიდი წვლილი აქვს სახელმწიფოს ამ შემთხვევაში. რა საკობრივი კატეგორია არის ის, ვინც საჭიროებს ძირითადად შინმოვლის პროცედურებს? ეს საინტერესოა. და რა ტიპის პრობლემები აქვთ ამ ადამიანებს? როგორც თქვენ ახსენეთ, 18+ ანუ 18 დასრულ ადამიანს ვემსახურებ, თუმცა ყველაზე ხშირი კატეგორია მაინც ხანდაზმულები არიან, რომლებიც საჭიროებენ ესე გარეშე ზრუნვას. ეს ხანდაზმულები არიან იმის გამო, რომ რამდენიმე პრობლემა არის გამოკვეთილი ამ ადამიანებს. პირველ რიგში ძალიან უნდათ საკუთარ სახლებში დაბერება, არ უნდათ ინსტიტუციებში გადასვლა, მარტო ცხოვრობენ, ან მისი ოჯახის წევრები ვერ ახერხებენ ისეთ ზრუნვას. ან ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც მაშინ მოგმართავენ ჩვენ ადამიანები, როდესაც მაგალითად უკვე მომვლეს, არაფორმალ მომვლეს ჯანმრთელობა აქ დაზიანებული და ასე შემდეგ. ყველაზე ხშირი კატეგორია ხანდაზმული, ასე რომ ვთქვათ, რომლებსაც უნდათ რომ ბინაზე დაბერდეთ. ზოგადად დარგის სპეციალისტები დღეს თვლიან, რომ ყველაზე კარგი ადგილი იმისთვის, რომ დაბერდე, არის საკუთარი სახლი. ანუ ინსტიტუციაში რაც შეიძლება გვიან რომ მოხვდეს ადამიანი, ამისთვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი არის, რომ შინმოვლა არსებობდეს ქვეყანაში, იყოს ისა რა ქვია, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა ამ შინმოვლის ყველგან და აუცილებელია იყოს უწყვეტობა. ან მუდმივად, როდესაც მას ჩვენ ვჭირდებით, მარტივად მოგვაგნონ და მოემსახუროთ იმ ჩართულობით, რა ჩართულობითაც იმ ბენეფიციარს ჭირდება კონკრეტულად. სოციალიზაცია არის მინიმუმამდე დაყვანილი, ხო ამ შემთხვევაში ინსტიტუციებისგან განსხვავებით. სოციალიზაცია არის მინიმუმამდე დაყვანილი, მაგრამ ჩვენ ყავს გუნდში სოციალური მუშაკი, რომელიც ხშირად მუშაობს ხოლმე იმაზე, რომ მაგალითად ეს სოციალიზაცია აღდგეს თუ ვინმესთან უნდა მეგობრის როლსაც ასრულებს და თუ ვინმესთან მაგალითად რაღაცა კავშირები აქვს დაკარგული, ან უცხოეთშია მისი ნათესავი წასული, ხშირად არის ხოლმე, რომ ჩვენ ვცდილობთ რომ გავიგოთ ამ ადამიანის კოორდინატები და მივაწოდოთ და დაველაპარაკოთ. იცით როგორი რაღაც არის, ანუ ინსტიტუციაშიც აქაც ჩვენ ვასრულებთ იმათ როლს, ვინც არის მათი სოციალური კავშირი, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი გუნდი, სოციალური მუშაკი იქნება ექთანი თუ მოვლელი, აბსოლუტურად არიან მათ ცხოვრებაში ჩართულები, ისე რომ რაღაცნაირად ერთმანეთსაც უზიარებენ ხოლმე. ხშირად იმაზე მეტად რომ ადამიანი მივიდეს და რაღაცა პროცედურა გააკეთოს, სჭირდებათ ხოლმე ის, ვინც დაელაპარაკებათ მან. თუმცა ინსტიტუციაზე ძალიან იშვიათად იღებენ ხოლმე ასეთ შემთხვევაში გადაწყვეტილებას, ანუ მინიმუმამდე არის მათი რიცხვი, ვინც ჩვენთან შემოვლაში საკუთარ სახლში ურჩევნიათ, საკუთარ გარემოში ურჩევნიათ დაბერება და გარდა ამისა, ის ადამიანები, რომლებიც თუნდაც ესეთ ოჯახში ცხოვრობდეს, ქალთა მუშაობა იქნება თუ ემიგრაცია, ძირითადად ის ადამიანები, რომლებიც მათ უვლიდნენ, ეხლა ან ემიგრაციაში მიდიან, ან დაკავებულები არიან, რაც ძალიან კარგია, რომ ქალები მუშაობენ და გასულები არიან და ამათ ესე აქტიურად აღარც დრო აქვს და ვეღარც უვლიან ხოლმე და შესაბამისად ჩვენი გუნდი ვცდილობთ, რომ აი ეს დანაკლისი რაც არის ხოლმე შევუვსოთ მათ. ბოლოს კითხავთ, ეს არის მხოლოდ დღის განმავლობაში შინმოვლა, ხომ? არ არის სადღეღამისო. არა. და ხასიათი აქვს შინმოვლას ისეთი, რომ დიდხანს ჩვენ ვერ ვჩერდებით. ანუ სადღაც ნახევარი საათი და 1 საათამდე ისე როგორც მოითხოვს მოკლედ პროცედურა, ეს არის ხასიათი შინმოვლის.